გამოყურებთ ბიზნეს კურიერს. დღეს 24 მაისია, მე აკაკი გოგიშაიშვილი ვარ და გასული კვირის მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს მიშა სესიაშვილთან ერთად გაგაცნობთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. დაპირებული ერთი ლარით არა, მაგრამ 15 თეთრი საწვავი თავიდან მართლაც გაიაფთა, თუმცა მას მერე სულ იმატებს. მთავრობა ისევ მონოპოლიას დებს ბრალს, კონკურენციის სააგენტოს უფროსი კი იმალება. მთავრობის კიდევ ერთი იმედი ბენზინის სრული მოვაჭრეები იყვნენ, დავაბრუნებთ მათ ბაზარზე და საწვავიც გაიაფთება, აცხადებდა ის, თუმცა არც ერთი მოხდა და არც მეორე, რატომ? მთავრობა შუა აზიიდან საწვავის იმპორტის აღდგენასაც იმედოვნებდა, რაც აქ ფას დაწევდა, თუმცა არც ეს მოხდა. სამაგეროდ უკრაინაზე გამავალი ტურისტები წამოვიდა აქეთ ბამბა, სპილენძის და სასუკიც. დღეს დილიდან ხმაურია რუსთავში, მათ შორის ავტობაზრობაზე და სხვაგანაც. ასობით ავტოდილერი უკმაყოფილებას გამოთქვამს იმის გამო, რომ აზერბაიჯანში ავტომობილების ექსპორტი შეიკვეთს ახალი რეგულაციით. იქ მხოლოდ 2005 წელზე ახალი მანქანა თუ შევა, უფრო ძველს კი აღარ უშვებენ. ამაზე ჩვენ თვეების წინ საუბრობდით, თუმცა ბერმა ვერ გაითვალისწინა და ძველი ავტოები ჩაუწვა. ბერსაც კი ალბათ უბრალოდ ბერმაც ვერ მოასწრო ძველი ავტომობილების დროულად მოშორება და ახლა ეს არ ამხოლოდ მათზე აისახება ცუდად, არამედ მთლიან ეკონომიკურ პარამეტრებზეც. დღეს ხომ თავარი ექსპორტო პროდუქტი ქვეყნისთვის უცხოეთიდან შემოტანილი მეორადი ავტომობილებია, რომელიც შემდგომ ისევ ექსპორტზე გადის. ავტოდილერების პრობლემებს დღეს დილიდან რუსთავში თამუნა დემეტრაშვილი არკვევდა და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. თამუნა, რა ხდება რა მდგომარეობა მათ და რა არის პრობლემები? ძალიან მოკლედ ჩამოვიდა შაბათი და კვირა, როგორც წესი რუსთავში ავტობაზრობის დღე თითვლება, თუმცა დღეს აქ ავტომანქანა და გამყიდველი უფრო მეტია ვიდრე მყიდველი და ეს სიტუაცია აქ ბოლო რამდენიმე თვეა გრძელდება, მას შემდეგ განსაკუთრებით მას შემდეგ რაც აპრილის თვიდან აზერბაიჯანში ახალი რეგულაციები შემოვიდა. ავტოდილერები ამბობენ, რომ ისინი უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდნენ და ავტომანქანები პრაქტიკულად აღარ იყიდება. დღეს ისინი ჩვენთან ერთად არიან და საკუთარ პრობლემებზე თავად მოგვიყვებიან. რა სიტუაცია რა მდგომარეობაში? დღევანდელი მდგომარეობით ბაზარში არის ძალიან რთული სიტუაცია. თქვენ ბრძანეთ გენაცვალე, რომ რაც ეს კანონი შემოვიდა, აღარც ერთი მანქანა არ იყიდება. აი ეს ამდენი ზღვა ხალხი, ამ ზღვა ხალხის უკან დგას ძალიან მრავალი ოჯახი. ოჯახი დაახლოებით 300,000, 400,000, 900,000 კაცი დგა. აი ამ საქმის უკან. ამ საქმის უკან და მესამეთვია პირადად მესამეთვია მანქანა მიდგა ბაზარზე. ბაზარზე რომელსაც ყიდიდი დაუშვათ 100 ლარად, ვიყვეთები 20 ლარში და მყიდველი არ არის. აი მე პირადად და აი აქ დაახლოებით თითქმის უყოლას და მე აი ტელევიზიის წინაშე ვიძახი 120-ი, ვის არ აქვს ბანკიდან კრედიტი გამოტანილი. პირადად მე ბანკი კონსტანტა მასახლებს სახლიდან. ეს არც მთავრობის ბრალია, არც სესხი ავიღე ბიზნესზე. ეს ბიზნესი თვალსა და ხელშუა, აი როგორც ნაყინი გეჭიროს ციცხეში, აი ესე დაგვიდნეს უყოლას ხელებში. თავი გვაქვს ჩამოსახჯობად. თხოვთ მთავრობას, ალბათ მთავრობას, თუ ჩვენი თავი სჭირდება, ჩვენც გვჭირდება მთავრობა. თხოვთ მთავრობას, იქნებ ან ცოტა გადავადება გაგვიგრძელონ, ან გამბაჟება შეგვიმცირონ, ან დგომის ფასი შეგვიმცირონ, პირიქით იზრდება და არამცირდება. გეკითხებით, აი რა შეიძლება რომ ადამიანმა გააკეთო? შეხედეთ ამ ხალხის სახეებს, აი მოხიბლულები, არც ერთი კაცი შემოგდანდით ბაზარზე და იქ აიღეთ ინტერვიუ. ყველა დადებულია რუსაჭესთან თავი და ყველა ფიქრობს იმაზე, ყვალიდელი დღე რითი არსებობს. 200, 300, 500 ლარები გვაქვს ტერმინალში დგომის და გადასახდელები და არც შანსი არ არის, არც პერსპექტივა არ არის, რომ რამე გაიყიდოთ. როგორ ფიქრობთ, გამოსავალი რა შეიძლება იყოს, რა გადაწყვეტილებები? პირველ რიგში მთავრობას უნდა მიიღო ის ზომები, რომ წინასწარ გაეფთხილებინა ყველა შემომყვანი, რომ ხუთი თვით ადრე მაინც და იმას ის სიტუაცია შეიკვირებოდა, რაც ახლა შეიკვირა. ეხლა გამოსავალი რა არის პირველ რიგში, ხო? მთავრობა, რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი მოაგვაროს და გააკეთოს, პირველ რიგში შეკვირას კომისია, გამოყოს, გამოვიდეს, შეხუდრენ, დაგველაპარაკონ, გადასავადებელია, გადაავადონ, გასაბაჟებელია, გაამბაჟონ. რა სხვა გამოსავალი აქ დღესდღეობით ვერ ხედავთ? არ არის რომ გადავავადონ. პირველ რიგში ეგ არის. აქ არია ხელოსნები, განამარტო ჩვენ დილერები ვართ. ხელოსნები არიან, ჯაჭვული რეაქცია აწყობილი, რომელიც ხალხი არის დასაქმებული უამრავლი 30% საქართველოს ამ ბიზნესს დავსაქმით რა. ეს ყველაფერი იკეტება. მოდი სახელოსნოებში შეხედეთ ნაყმენ, დაელაპარაკონ ხალხს, გაესაუბრონ. ეხლა მაინც და მაინც მარტო ის ხოლმე გააკეთო, მარტო ჩვენო რა. ხალხი არის ძალიან ცუ. ეს საგადასახადო ყველაფერი ჩვენი მხრიდან რო შედის, ხო? ბიუჯეტი აქედან იქნება. თუ ეს არ იქნება, არც ბიუჯეტი იქნება, არც არაფერი არ იქნება. არც პენსია იარსებოს და არაფერი რა. ჩვენ ეგრე ვფიქრობთ რა, ეგრე იქნება ალბათ რა. ბაზრის მანქანების ფასებზე თუ აისახა ეს სიტუაცია, რამენა იყო? დაიკლო ფასები. 2-3000 დოლარით არის ყველა მანქანა დაკლებული, აბსოლუტურად ფასი. შეგიძლიათ შებძანდეთ, ნახოთ ნებისმიერი მანქანის ფასი. და მაინც არ იყიდება.
არიყიდება აბსოლუტურად, არც ერთი მანქანა არიყიდება. არც ერთი მანქანა არიყიდება. აქ დაიგო ყველაზე დიდი პრობლემა რა არის ცით ამოსო. აი ამაზე საუბარია რომ მანქანები ნუ თათარი აღარ გაიყვანს დაუშვათ. ამაზე დიდი ხანია უკვე არის საუბარი, რამოდენმე წელიწადია, მაგრამ იყო 1 იანვარი აქ ეთიკეთ, მაგრამ ნუ ეს ციცრუე გამოდგა ყოველთვის. ამიტომ ჩვენ გვჯეროდა მორიგის ციცრუე იყო და უბრალოდ არ დავიჯერეთ. აი 1 იანვარი იქნება ერთადერთი კარგი პერსპექტივა, რომ აი 45 დღიანი მერე ყოველ კვირაში ავდიოდი და ვკითხულობდი, ხო არაფერი დირექტივა მიგიღიათ იქ? არა, არაფერი არ მიგიღიათ. არაფერი არ მიგიღია, არაფერი არ მიგიღია. ჩვენ გვჯეროდა რომ მორიგი ტყვილი იყო, ჩამოვიყვანეთ მანქანები და 1 აპრილს აღმოჩნდა რომ ეს ნამდვილად სიმართლე იყო და ეს მანქანები იქნება აი 45 დღიანი. ერთი ორი თვე მაინც გადაგვიწიო. ну да ай терминалში ნუშები ყარ. ტერმინალზე არა საუბარი. თავრობას უნდა მოელაპარაკონ აზერბაიჯანის თავრობას, იმიტომ რომ ჩვენ მეგობარი სახელმწიფოები ვართ. მე მგონია იქ თავრობას გაითვალისწინო. სულ ერთი ორი თვე უბრალოდ იმის ხალხსაც მიცეს უფლება რომ შემოიყვანონ ეს ევროსამის მანქანები რომ 45 დღიანი ვადა არის. 45 დღიანი ვადა არ არის მარტო 45 დღიანი და არაფერს არ შეგ. 45 დღეს მერე რა იქნება მერე? აი იქნება არაფერი არ იქნება. უბრალოდ ეს ყველაზე რეალური ვარიანტია რომ აი ყოველი აზერბაიჯანის თავრობა бас. Ро убрало ერთი ორი თვით გადაწიონ ეს ვადა. მადლობა თამუნა. ის ხალხი ჩამოვლენ და წაიყვანებენ მანქანას და აღარ შემოვიყვანთ. არის ის რომ ხუთიანი შემოვიყვანე. აი არ მეყავთ ოთხიანი, ხუთიანი შემოვიყვანე, მაგრამ აღარც ხუთიანი მეყავთ. აღლა მეორე უკიდურესობა კიდევ ის არის. სომეხი არის. ამ წუთში სომეხი ადამიანი მოდის და გვეუბნებიან ისიც გადის ევრაზიის კავშირში. შევიდნენ და აღარც იგი აღარ მოვა. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთი პრობლემა რაც ავტოდილერებს აქვს ეს არის თურქეთის თემა. იქ სატრანზიტო გადასახადი რომელიც საქართველოს მოქალაქეებისათვის გასულ წლებში არ იყო, დღეს უკვე ამ თანხის გადახდა წუწოთ მათ. კეთილი, დიდი მადლობა თამუნამ. მადლობა მიშა, როგორც აღნიშნე, ეს მართლაც პრობლემა არის, არ მხოლოდ იმ ხალხის ხარეს, რომელიც ახლა ვთქვათ ერთვებოდა თავისი პრობლემებით ჩვენს ეთერში, არამედ ეს გავლენას მოახდენს ქვეყნის ეკონომიკურ პარამეტრებზე და პირველ რიგში ექსპორტზე, იმიტომ რომ ეს იყო უმთავრესი და არის ჯერჯერობით უმთავრესი საექსპორტო პროდუქტი. ერთი ლარით არა, როგორც ხელისუფლების დაპირება იყო, თუმცა პირველ წელს 2013-ში საწვავი 15 თეთრით კომპანიებმა მართლაც გააფეს, ოღონდაც მეორე ანუ წელს, მიმდინარე წელს ისო გააძვირეს თანაც არაერთხელ. აგარი დინამიკა კი ამ პერიოდის განმავლობაში ასე გამოიყურება. 2012 წლის სექტემბერში ბენზინი საშუალოდ 2 ლარი და 12 თეთრიდან 2 ლარსა და 30 თეთრამდე ღირდა სხვადასხვა პროდუქტების და მიხედვით 2016-დან 2.30-მდე. უკვე 2013 წლის სექტემბერში კი ეს დიაპაზონი, როგორც ხედავთ, 2 ლარი და 2 თეთრიდან 2 ლარსა და 15 თეთრამდე მერყეობდა, ანუ საშუალოდ 2013 წლის სექტემბერში -7% იყო კლება 2012 წლის იმავე პერიოდთან შედარებით. ხოლო უკვე დღეს ფასები, როგორც ხედავთ, 1.99-დან 2.12-მდე ადის. და რამდენად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მიისწრაფის საწყის დინამიკისგან? კი ბატონო, ანუ 7% იყო კლება 2013 წლის სექტემბერში, ხოლო 2000 ხოლო ეხა უკვე დღეს სექტემბრის ფასებთან შედარებით ფასები მომატებული არის 4%-ით, რასაც თავრობა ნაწილობრივ ვალუტის გაუფასურებით ხსნის, რადგან სწორედ ამ პერიოდში 6%-ით არის ლარი დოლართან გაუფასურებული, მოგესალმებათ საწვავის ფასები კი სწორედ დგინდება დოლარის კურსის მიხედვით. თუმცა როდესაც აი ეს არ მოხდა, ვთქვათ, ერთლარიანი კლება, რომელიც მიდიოდა წინა ხელისუფლების ჯიბეში ეს არსებული ვერსიით, იყო შეცვლილი ადაპტირებული დაპირებაც, რომ აი 10-15 თეთრით კიდევ დაიკლებდა და ამის მისაღწევად მთავრობა ცდილობდა შუა აზიიდან უფრო იაფი საწვავის იმპორტი აღედგინა, თუმცა რამდენიც ჩვენ ვიცით, ეს ვერ მოხერხდა. თურქმენეთი ჩვენთვის საინტერესო არა მარტო გაზის მხრივ, ასევე ნავთობის კუთხით. მოგესალმებათ, აქვთ ძალიან იაფი ნავთობი და იმისთვის რომ შემოვიტანოთ ჩვენ ბაზარზე იაფი ნავთობი, ამისთვის აუცილებლად უახლოეს მომავალში გეგმავთ მუშაობის დაწყებას იმისთვის რომ შემცირდეს ტარიფები ნავთობზე. უკვე დღეს კი კახიკალაძე ამ საკითხზე აღარ საუბრობს, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებიდან კი პერიოდულად კლავაც ისმის ვერსია, რომ კარტელურ გარიგებასთან გვაქვს საქმე. დავით ონოფრიშვილი აცხადებს, რომ თუ კონკურენციის სააგენტოს საკითხს შეისწავლის, ეს ნავთობპროდუქტების ბაზარზე უთუოდ დადასტურდებოდა. კარტელური შეთანხმების ფასი დაახლოებით, ნუ აი რაღაც 30 თეთრის, 30-40 თეთრის ფარგლებში უნდა ყოფილიყო. ნუ თქვათ 20-დან 30 თეთრამდე. და რეალურად მაინც მე მგონია რომ ეს შეთანხმება დღეს გარკვეულწილად არსებობს,
უბრალოდ ის პარტიული ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში აღარ მიდის, მაგრამ ის ნაწილი გარკვეულად დაიტოვეს თვითონ კომპანიებმა. ამჯერად ახლა ორივე საწყობს. ერთი იძახის რომ ნუ აი გაცვლითი კურსი იზრდება და ამიტომ ფას მე ვეღარ შევცვი პირიქით თუ გავშდი. ნაციონალური მოძრაობა იძახის თქვენ ხომ ერთლარს იძახოთით. ერთლარს რა თქმა უნდა არავინ არ იძახოდა. იყო აი ციფრებზე ლაპარაკი 30-40 თეზე, საიდანაც ნაწილი შევცედა და ნაწილი დარჩა. სწორედ ჩემი აზრით იგივე კარტელური შეთანხმების საფუძველზე ისევ კომპანიების ჯიბეში მიდის. იქ გარკვეული რეზერვი ჩემი აზრით არსებობს და რაც გონია რომ ახლა შექმნილი კონკურენციის შესახებ კანონი და შესაბამის სააგენტო ალბათ დაინტერესდება. კონკურენციის სააგენტოში კი სათქმელი არაფერი აქვს და არც ხელმძღვანელი ენახება მედიას, თუმცა იშვიათად ტელეფონს მაინც პასუხობს ხოლმე. საკითხის შესასწავლად ის იმდენ პროცედურას ასახელებს, რომ აშკარაა ეს კარგა ხანს არ მოხდება. თორე აქცენტი შეიძლება აი ამ კონკრეტული საკითხების ნორმატიული, სამკონდებო ნორმატიული აქტების შემოშერებას. აი მაგალითად რაღაც განცხადება შემოვიდა, იმისათვის რომ გამოიწვიო რაღაც ინფორმაცია, უნდა ჩატარდეს მოკვლევა. ამისათვის საჭიროა მოკვლევის შესახებ წესი იქნას გაწერილი და მოყვანილი ევროპულ კანონმდებლობაზე. და ეს ნიუანსები არის, საჭიროა კვლევა თქვენ ეკონომიკური ანალიზის დეპარტამენტის სპეციალური დარგი უნდა იქნას შესწავლილი, ვინ არის თქო დომინანტი, ის უნდა იქნას გამოყენებული. ამისათვის საჭიროა ბაზრის ანალიზის კვლევის მეთოდი და წესი შემოშერება, რაც უნიშნულოა ფაქტი პირადი განცხადების, პირადი ინიციატივის, რომ რაღაც თემები იქნას შესწავლილი. ანუ ეს ხანგრძლივი პერსპექტივა თუ კი საერთოდ მთავრობა აცხადებდა რომ ბაზარზე საწვავის წვრილ მოაჭრებს და აბრუნებდა კონკურენციას გაზრდი და რაც ბენზინს გააიაფებდა თუმცა არც ერთი მომხდარა და როგორც ვთქვით არც მეორე რატომ ან რეალურია კი რომ წვრილები ფასებზე გავლენას იქონიებენ ამაზე ახალ ჯემა ლეონიძე კომპანია მაგნატის დამფუძნებელი და დემურ გიორხელძე ეკონომიკის ექსპერტი ისაუბრებენ ერთი 40-მდე გასამართი სადგურის დაბრუნებას სასამართლო პროცესის შედეგად ელოდება მეორეს კი ბენზინის სამართლიანი ფასი აქვს დათვლილი მოგესალმებით ორივეს და პირველში ბატონ ჯემალს მიმართავ. რა სტადიაშია ის პროცესი, რასაც ქვია სამართლიანობის აღდგენა, იმიტომ თქვენ გაქვთ პოლიტპატიმრის სტატუსი და რომ დაბრუნდებით ბაზარზე, რა პერსპექტივა ამისი? როგორც ბენზინით მოვაჭრე ალტერნატივული, დიახ. მოგესალმებით. სამართლიანობის აღდგენა როგორც გამოჩნდა ხანგრძლივი პროცესია და გადული დრო არ იყო საკმარისი იმისათვის, უმრავლესობისათვის ჩემნაირად დაძარალებული ადამიანებზე მოგახსენებ, რომ შედეგი ყოფილიყო კონკრეტული. მიმდინარეობს გამოძიება ჩემ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. ამ 40-დან ჯერჯერობით არც ერთზე თქვა გადაწყვეტილება მიღებული არ არის. არა, არა, ეს არ მოხდება 1 და 5-ის დაბრუნება, აქ არის მთლიანად კომპანიის ქონებასთან დაკავშირებული საკითხი და გამოძიება. თქვენი ოპტიმიستური შეფასებით როდის შეიძლება ეს პროცესი დასრულდეს? გამომდინარე იქიდან, რასაც უყურებთ. პროცესი, გამოძიების პროცესი, მე რამდენადაც ვიცი, საფინანსო პოლიციამ, პროკურატურის ზედამხედველობით უკვე დაამთავრა, მაგრამ შედეგია გამოსაქვეყნებელი, რომელსაც რატომღაც დღემდე დაახლოებით 1 წელიწადია არ აკეთებენ. რატომ თქვენი აზრით რა შეესაბამება? მე უკავშირე პოლიტიკურ მოვლენებს და სხვა არაფერს. ყველაფერი გამოძიებულია, ყველაფერი მტკიცებულებები წარდგენილია, მოწმეები დაკითხულია. ანუ არის სუბიექტური მიზეზები და არაობიექტური, რის გამოც თქვენი აზრით ეს ფერხდება. კეთილი, რა შეეხება კარტელურ გარიგებას ფასებზე? ეხლა რადგან თქვენ არ მუშაობთ ამაზე, ცხადია წარმოდგენა არ გექნებათ, მაგრამ როგორ იყო მანამდე? იყო თუ არა ეს რეალურად ასეთი პრაქტიკა და როგორ მუშაობდა ის, იმიტომ რომ თუკი კარტელური გარიგება თქვენ ამ კარტელის წევრები იყავით, ხო ცხადია, მაგრამ თქვენ წვრილებს ყოველთვის ჰქონდათ 2, 3, 5 თეთრი დაბალი ფასები. აი როგორ ხერხდებოდა ამის მიღწევა? მე 2009 წლამდე ვიყავი ბაზარზე ნავთობპროდუქტების იმპორტის რეალიზაციას, რაც შეეხებოდა, მქონდა საკმაოდ სოლიდური სეგმენტი რეალიზაციაში დაახლოებით 15%-მდე და მე ვერ ვიტყვი, რომ ესეთი რადიკალური ხელშეშლა იყო ჩემი საქმიანობის მიმართ ბიზნესში, რომ მე იძულებული გამხდარიყავი, რომ რამე ქმედითი ღონისძიებებისათვის მიმემართა. ანუ ის ფასები რაც იყო, იყო საბაზრო ფასები იყო, ბატონო, სიტუაციიდან გამომდინარე. საბაზრო ფასები იყო სიტუაციიდან გამომდინარე, არც მომხმარებელი იყო უკმაყოფილო, არც ბიზნესმენები ყოფილან უკმაყოფილო ეს 2008 წლის ჩათვლით, მაგრამ 2009 წელში
უკვე დაფუძნდა, უკვე დაგანონდა რამდენიმე მონოპოლისტური გაერთიანება, რომელმაც ფაქტურად ჩაყლაპა დანარჩენი კომპანიები, მოხდა მსხვილი გაერთიანებები და მას შემდეგ უკვე დღეს, რასაც ხელისუფლება აცხადებს დაპირებებში, რომ სრულმეწარმეების შემოსვლით ეშველება ბაზარს და საწვავი გაიაფთება, ეს სინამდვილეს მოკლებულია, იმიტომ რომ 1, 2 და 3, თუნდაც 10 ორგანიზაციის შემოსვლა, რომელიც თქვათ 5% დაიჭერს ბაზარზე, ვერაფერს ვერ უშველის ფასებს, რამე თუ ამ კომპანიებს, რომლებსაც დღეს უცირავთ დაახლოებით 80-90% სარეალიზაციო ბაზისა, თვითონ შემოაქვთ საწვავი ერთ აზერბაიჯანიდან, დანარჩენს ევროპიდან და ერთმანეთში ინაწილებენ და ფასებზე თვითონ თანხდებიან. ანუ ფაქტურად თქვენ ფიქრობთ, რომ გამოვალი სიტუაცია თუ როგორც პრაქტიკოს მაინც გესახებათ გზა, როგორ შეიძლება რეალური კონკურენციის უზრუნველყოფა ამ ბაზარზე? რეალური კონკურენციის უზრუნველყოფა მე ესახება, რომ სახელმწიფომ კი არ უნდა ხელი შეუწყოს ამ საქმეს და ფასების კლებას თუ რეგულირებას, პირიქით ხელი არ უნდა შეუშალოს. ეხლა ეს დაპირებები, ეს დავალებები, ეს ბრძანებები, რომ ფასმა უნდა დაიკლოს, გინდა თუ არა უნდა 10 თეთრით, 15 თეთრით, 20 თეთრით იმიჯიბეში მიდიოდა, ამიჯიბეში მიდიოდა, ეს არ არის საქმესთან დაკავშირებული საუბარი, ეს ელაპარაკი არ შეიძლება ბიზნესთან, მოგებასთან, წაგებასთან, მარჟასთან. ამას უნდა ისეთი ანალიზი, რომ ერთხელ რომ მიწვი, ის იყოს გასაგები მოსახლეობისათვის, მომხარებლისათვის და იმ ნათქვამს კონდეს შედეგი. და პირველ რიგში ალბათ გარემო შექმნა, როცა შეიძლება ალტერნატიული წყაროებით საწვავის შემოტანა და არ იყოს ჩამოკიდებული, ასე რომ ვთქვათ, მიმული ერთ იმპორტიორზე, ხო? რა თქმა უნდა, ერთ და რამდენიმე იმპორტიორზე რომ მიმული დღეს იმპორტი, ამიტომ ხდება ეს, რომ ფასები ფაქტურად არ იცვლება და ახლა რამდენიმე წარმეც არ უნდა შემოვიდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, არაფერს არ უშლის ის ფასებს. დიდი მადლობა, ბატონ დემურთან გადავინაცვლებ კითხვით, მიხედავთ, არ ვიცი რამდენად იზიარებთ აი ამ ანალიზს, რაც ახლა მოვისმინეთ, მაგრამ თქვენ მაინც მიგაჩნიათ, რომ დღევანდელ პირობებშიც კი მაინც ფასები არის გაბერილი ხელოვნურად და წესით უნდა იყოს უფრო დაბალი და ეს დათვლილიც გაქვთ. აი რას ეყნობა თქვენი გათვლები და თქვენი ანალიზიც მოგვაწოდეთ. მოდით პირდაპირ თქვათ, რომ ნებისმიერ ქვეყანაში ეს ძალიან სპეციფიური ბაზარია და ამიტომ თამაშის მკაცრი წესებია ბაზარზე შესვლისა და გამოსვლის წესები ძალიან რეგულირებულია, თუმცა ბაზარი მეტნაკლებად თავისუფალია სხვადასხვა ქვეყანაში. მთელი პრობლემა საქართველოში ის არის, რომ ეს ხელისუფლების ინტერესების სფერო გახდა და სწორედ წინა ხელისუფლებამ გაუკეთა ფორმირება ამ ბაზარს, ფორმირება გაუკეთა მთავარ მოთამაშეებსაც. შემდეგ მოვიდა ახალი ხელისუფლება და ეს იმდენად მოეწონათ ეს სისტემა, რომ პრინციპში მთლიანობაში შენარჩუნებული იქნა. რა ჩვენ მოვისმინეთ ახლა, ეს რაში გამოიხატება? აი მაშინ რო თქვათ არ ხდება, თქვათ აი რას ბძანა ბატონ ჯემალმა, რომ აი ერთი წელი აიწელება ეს პროცესი, გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ეს წვრილები რომ დამბრუნდნენ, რაღაც კონკურენცია გაჩნდეს, მოქმედ ეფექტური არა ეფექტური, აი ამაში გამოიხატება თუ კიდე? ერთი მხრივ ეს არის, ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი მომენტია, იგივე თუ გნებავთ სასამართლო გზით კანონირების აღდგენა, ვინც კი ამას მიაღწევს და დაამტკიცებს, ეს მათი პრეროგატივა, სასამართლოს პრეროგატივა, მაგრამ ეს პროცესი გაშვებული ჯერჯერობით არ არის და აქ სწორედ პოლიტიკური ნების ბრალია ეს და არა სხვა რამის. რაც შეეხება შეთანხმებას კარტელურს, ის რომ რეალურად არსებობს, ამაზე მე მგონი მხოლოდ ბრმას ან აბსოლუტურად სმენად ახშობილ შეუძლია უარი განაცხადოს. და რა ხდება? მოდით შედარებითი ანალიზი გავაკეთოთ, როგორია ფასები თქვათ იგივე ევროპაში, ზოგიერთ ქვეყანას, სკანდინავიას თავი დავანებოთთან და ნახოთ შეერთებულ შტატებში როგორია ფასები. შეერთებულ შტატებში რამდენად უწიქ სუბსიდირება ხდება ფასის? არ ხდება სუბსიდირება, იქ კონკურენტული ბაზარია, როდესაც ფირმებმა მოინდომეს ძალიან ზემოგებების მიღება, ერთი ამბავი ატყდა კონგრესში და სენატში, მათი ამორჩეველები რეკავდნენ და ისინი იძულებული გახდნენ შეექმნათ გარემო, არა ზღვაზე წოლა, რომ კონკურენტული გარემო ისე შენარჩუნებული ყოფილიყო და ფასმა დაიწია იმ დონებზე, რასაც ბაზარი იმ დროს მოთხოვნა მიწოდების შესაბამისად. ჩვენ თანაც არის ესეთი საზოგადოებრივი აზრის ზეწოლა, არ არის? საზოგადოებრივი აზრის ზეწოლა საქართველოში არ მუშაობს, იმიტომ რომ აქ მონოპოლიებს ყავთ ძალიან მაგარი მხარდამჭერი ხელისუფლების სახით, ამიტომ თუ რაიმე არ გვარდება, ეს არის არა ბაზრის ჩავარდნა, ბაზარი არასდროს ასეთ სფეროებში არ ვარდება, არამედ ეს არის წმინდა ინტერ
ინტერესების გავლენის შედეგი. აი დავით ონოპლიშვილის ანალიზი იყო, რომ 20-30 თეთრი ამფაში ის რაც არის, ასე ვთქვათ, კატელური გარიგების შედეგი. ნებისმიერი განგარიშებები ცოტა ალბათ დაახლოებით ახლოსა ბატონ დავითის განგარიშებები, როგორადაც თქვენი განგარიშებით რამდენი გაჭიმო გამოჭიმოთ საქართველოში საწავზე ფასები, იგი ლარდა 60, ლარდა 70 ფიზიკურად ვერაფრით ვერ აგაცოდა. ანუ ასევე 30-40 თეთრია თქვენი გასაგები. მინიმალური. ბატონ დავითი აცხადებს, რომ თუ კი ადრე ეს ხელისუფლების ჯიბეში მიდიოდა, ამას ჩვენ ვაცხადებდით, ეხლა ეს რჩებათ კომპანიებს, მაგრამ თქვენ მიიჩნევთ, რომ ეს რჩებათ კომპანიებს, ახალი ჯგუფები გაჩნდნენ ინტერესებისა, ვინც ამაში სოლიდურად რომ იტყვიან წილს იდებენ. ასე რომ იმიტომაც არ კეთდება ეს ყველაფერი. განსაკუთრებით გამაოგნებელია იმ ახალი სამსახურის ხელმძღვანელის ახსნა განმარტებები. მე ასეც ვამბობდი, რომ მნიშვნელობა არ აქვს რა იურიდიული ფორმით შეიქმნება ეს კონკურენციის აგენტოზე საუბრობთ. ეს ისეთივე კონკურენციის აგენტოა, როგორც მე დათქვენა ვარ ეხლა ეს ტიბეტელი დალაი ლამები. ასე რომ არაფერი არ გაკეთდება ამ საქმისგან, იმიტომ რომ ნება არ არის ამისა. თავარი მოთხოვნა, რომელზეც მე კანონის განხილვის წინ ვაყენებდი, ეს არის, რომ ამ სამსახურს პოლიტიკური ნების შემთხვევაში უნდა კონდეს ირიბი მტკიცებულებების საფუძველზე სასამართლო გზით მონოპოლიების დაშლისა და კარტელური გარიგებების დაშლის საშუალება. მაგრამ ეს არ მოხდა, ასეთი მექანიზმი როგორც ჩანს კარგხან არ იქნება, ამიტომ ბამბაზარზე შემართ. ანუ თქვენ მიჩნევთ თეორიულად ეს შეიძლება რომ იყოს ეფექტური ინსტრუმენტი ამ სიტუაციაში და სხვა ასპექტებში? ოქმეც არავინ არ აფორმებს კარტელური გარიგებისაც, მაგრამ არის მეთოდიკა, არსებობს პროფესიონალიზმი, არსებობს შეფასებები ირიბი მტკიცებულებებით სასამართლოზე, როგორ უნდა დაიშალოს მონოპოლიები და სეგმენტირებული იქნას ბაზარი. თუ ეს მექანიზმი არ ამუშავდა, ჩვენ ასე ვიქნებით, იმიტომ რომ აქ არის უზარმაზარი ფული და აქ ყოველთვის ახალი პოლიტიკური ჯგუფები. მე მხოლოდ ამ ხელისუფლებაზე არ ვამბობ, შემდეგი ხელისუფლებასაც, მიმის შემდეგსაც სულ ექნება ცვლილება სისტემა, სადაც ბროლ შეიცვლებიან მოთამაშე. იქ სადაც არ იქნება წმინდა საბაზრო მექანიზმები თავიდან ბოლომდე ამოქმედებული, იქ ყოველთვის იქნება პოლიტიკური ინტერესები და პოლიტიკური ინტერესები ყოველთვის გააჩენს ლობირების საშუალებას შენიღბული ფორმით, რასაც ახლა აქვს ადგილი. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ამ ანალიზისთვის. როგორც ვთქვით, შუაზიდან ბენზინის შემოსვლა იყო ერთი ვერსია, რის საშუალებითაც შეიძლებოდა ფასებზე ზემოქმედება. ბენზინი არა, მაგრამ ბამბის იმპორტი კი იწყება. მისი შემდგომი ექსპორტის მიზნით ბამბის ტრანზიტ საქართველოზე უკვე 10 წელი აღარ გაულია. ახლა კი მიზეზი რუსეთსა და უკრაინას შორის დაძაბულობა გახდა. ყაზახური ბამბა აქამდე სწორედ ამ დერეფანში მოძრაობდა. საქართველოს რკინიგზა წელიწადში 250,000 ტონა ბამბას გაატარებს, ნუ ცხადია სანამ ეს უკრაინის კონფლიქტი არსებობს, მალე კი მას ყაზახური სპილენძი და მინერალური სასუქიც დაემატება. ბამბის პირველი სატრანზიტო პარტია რკინიგზის ვაგონებიდან ფოთისპორტში დღეს გადაიტვირთება. ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ უზბეკეთის ბამბაზე, რომელიც აწარმოებს დაახლოებით 1,200,000 ტონას წელიწადში. ეს ტვირთი 95-96 წლებიდან მოძრაობდა საქართველოს გავლით და ის შეწყდა, ბოლო პარტია გადაიზიდა 2003 წელს. და ეხლა მოლაპარაკებების შედეგად ეს ტვირთი ისევ შემობრუნდა. ტვირთის პირველი პარტია უკვე საქართველოსია, უკვე დაიწყება გადატვირთვა ამ ტუქთის ბამბის საზღვაო კონტეინერებში და ის მერე უკვე მთელი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მიეწოდება. მილიონი ლარის დახმარება სტარტაპებს, ადაპტირებული არც თუ კარგად დავიწყებული ძველი პროგრამა მსგავსი დასახელებით, რას აპირებს რეალურად მთავრობა? და გაითვალისწინებს თუ არა ის ძველ შეცდომებს, როდესაც არც ერთლარად გაცემულმა ქონებამ და არც უპროცენტო შესხებამ მნიშვნელოვანი შედეგი ვერ გამოიღო? ესმის თუ არა მას, რომ უფრო მასშტაბური ღონისძიებებია საჭირო? დაგველოდით.